რა კაია. აუ, აუ, რა კაია. ბაჩ, შემდეგი ეპიზოდი, ესე იგი. ხო. სად ვიმყოფებით? ზუგდიდი. ზუგდიდში, რატო ძმა? სამეგრელო. ზუგდიდი 2007 წელი. რატო, რატო? იმიტომ რომ ნიკა გადის დრიფტზე და უნდა მოიგოს უეჭველი. არიგებს და აგერაა, ესა ნიკა. 2007 წელი. ეს არის მისი მანქანა. გაიწიე ბიჭო მანქანა გამოვაჭრე. მესანე კი არ მყავს. იმებით ემოთხებით ეს ხო იცით ესა ბოუშვი ქუთაისელი სიმონ ბოუშვი, რომელიც ზანოსობდა სასწაულად პირველ ვიდეოში. ემოთხით. ხო, პირველ ვიდეოში ემოთხით. მოკლედ, ზუგდიდის ეტაპია. ხო, არხი არა, მანდ არა, ახალ არხზე დევს. ჩამოვედით ზუგდიდში ძმაო, მე და ამიკო აგერ ბალეიშიკობთ ნიკას. შემართებით. ხო, ბიჭებს სპონსორი არ ყავთ, თავისი შრომით, თავისი ჯიბით, რასაც ჩალიჩობენ, რასაც ცდებიან. ეს არის რომ ამ ეტაპამდე მოვიდნენ, ეხა ზუგდიდში ვართ და გადავიღებ ზუგდიდს როგორ გაივლის და შემდეგ უკვე ფინალი იქნება ბოლო, იმაში ბათუმში. მაგასაც გადავიღებთ. ეს კი ნიკას ზეტი კიდევ ერთხელ. ამ ნიკა ემზადება, ჩვენ მე და ამიკო კომენტარს გავაკეთებთ მონაწილეების მანქანებს. უფრო ამიკო გააკეთებს კომენტარს, იმიტომ რომ მე აზრზე არ ვარ ვინ გამოდის, რა მანქანით გამოდის. რა, კარგად დადის. ვარჯიშები გუშინ ნიკამ და ნიკამ ერთად იარეს და კარგად იარა ორივე. იას. კაროჩე მერსედესის გზა ვიდევს ორივეში. კი ბატონო. კაი, წამოვა ხა აქეთ ძმა. აგი ხულიგანკა. ეს არის დიზელი. ხო. ტურბო დიზელი. რა ვიცი ზუსტად არ ვიცი, მაგრამ როგორც ვთქვი კარგად დადის. ქუთაისის ეტაპზე. ხო. სამიდანვე დიზელი. კაი, წამოვა ხა შემდეგ ძმა. ეგი სიმონ. ეს არის ზუგდიდლები, 56 სამიდანველი ტურბო. და ძალიან კარგად დადიოდა. ტურბინას კი ხედავთ. კაი. ძმა, ბევრი მონაწილეა და ყველას ინფორმაცია გაქვს სიმონ, რანაირი ქუთაისელი გარ. ეს კომპაქტი, ეს ხუთგზანული მერსედესის ძრავი დევს. აჰა. გასაგებია. იმენ მერსედესის ძრავები ეს მაგარი ბოდიკიძეა. ეს ლუკას მანქანა ხო ყველა მიცის ხუთგზანული პროკლასში დადიოდა, კი ბატონო. ეხლა მოყვარულებს. კი ბატონო. კაი, ეხა ეს ბიჭები რო იცოდეთ, წამო ძმა, ეს არ იცი? ესენი არიან ეს არის ძმაო ხობელი ბიჭები, გლები, სამეგრელო. ასე რომ აგერ ნახე. თუ აი პიადი გატრენირებული? ხო გატრენირებული. სო. კაი, გებ რა. წარმატებები ბიჭები. თქვენ რა გგონიათ ეხა ეს ხალხი ჩემ გამოა შეკრებილი? არა. ეგ ბიჭობა. ამიკო, რა ხდება ძმა? აუ არ ვიცი რა. ძმა. ხო. ძმაკაცის ყოფილი E46 5.0 დევს M13 ძრავით. ანუ ხუთგზანული მერსედესი, იასნა. კი ბატონო, ეს. კაი, აი ის მანქანა მაინტერესებს თუ გაქვს რამე ინფორმაცია მაგას. ეს ვერულავას E92 არის პრო კლასში დადის და ეს დღეს არ გამოვა უბრალოდ საჩვენებლად არის როგორც იცი M54 ტურბო. უბრალოდ საჩვენებლად გამოვა. კაი. მოკლედ, მოკლედ ანუ ის არის მუსტანგი ყველა. ნუ ხო, მანქანებს ცალკეც დავდებ. რაც იცოდა ამიკომ ყველაფერი გამიზიარა და ეხა ცალკე განახებთ მანქანებს რა. რაც იცოდა ამიკომ მომიყვა ყველაფერი მოკლედ. უკან გადმოწიე ოღონდ ისე. უკან გადმოწიე ისე. მეორე არ დამოწიე. ნუ, ეგ არაფერს არ ვამბობ ეხა, რავი, გოგო იღებს სურათებს, რავი, რა უნდა ვთქვა. შემართება როგორია? მაგარ, წავიდა. всё, წავიდა. მანქანამ გაძლევს. დაიწყო გახსნის ცერემონია, შედიან ბიჭები და ათ, წავიდა. გაასახებინე. რაღაცა გაბოლა ძმა. ოდნავ გაბოლა. ოდნავ გაბოლა. ეს როგორც ბიჭებმა მითხრენ, ეს ის ავტომობილი არაა, ესა, ისა. რა ქვია, მისი ძმაკაცის, რომელმაც ააწყო. რავი, შედავახ. მისი ძმაკაცის მანქანაა, რომელიც ააწყო რა ავარიის შემდეგ, მოკლედ. ზუსტად მისნაირად. ესეთი ამბები. ეხა მანქანები ჩამწკრივდა და გახსნის ცერემონიაც დაიწყება რა. მანქანები იყო შენი სიგიჯე, ძრავის ხმა გულის ცემა რიფში, ადრენალინი გქონდა სისხლში დაბადებიდან, ცხოვრობდი სწრაფად, მაგრამ სუფთა სინდისით. ლაშა ძმაო ქუჩა ისევ შენს ხმას იმახსოვრებს 36 ღამეებში შენს კვალს ტოვებ. არ ხარ აქ, მაგრამ ყველგან შენი სახე დადის, არ დალგაცებს დრო ვერასდროს ვერ წაშლი. ლაშა ძმაო ქუჩა ისევ შენს ხმას. კაცმა დაგვიძახა, მოდიო ჩრდილი გავჩითეო და გთხოვთ ნახეთ. იფია რა. რას უფერავს ისევ? გრილდები. კაია ცხოვრება. კანიონზე მივდივარ. რადე იცი? აა ვიდეოში. VIP ტრიბუნებზე გადმოვინაცვლეთ მე და ამიკო, წინ ნიკა მონაწილე, დასაოჯახებელი. ესაა ჩემი ცხოვრება. პაკრიშკა და მატორი. პაკრიშკა და მატორი. წავიდა სრიალი. ზედით ხო გამარაგებს აი ეს. ზეთ ნიკა ჩაფხუტმა ნახე? კი. ზეთი გვაქვს ბევრი, საბურავი. სადაც ძმაკაცო მყიდულობს. ალბათ ბათუმის შეჯიბრის. Საღ ოლ ბრატ. Საღ ოლ ბრატ. აქედან იწყება ეს სპონსორები რა, ძმაკაცები. სპონსორი არაა, მაგრამ ამიკოს ჯიბეს ძმაო გაუმარჯოს. გეიხარე ამიკო ძმა. მადლობა. მაგარი ჯიბე გაქვს შენ გენაცვალებ რა. ამო. ამიკო. ამო, ამო. ჩემი ძმა, სადა. აგერ ბოვშ მიეცი ბიჭო. ბიჭო, აგერ ბაღანას მიეცი ბიჭო. მუსიკები ჩაგვირთენ, მაგრამ შენ ცეკვა. ჯერ კიდე არ იწყება, კიდე გადაწიეს. მუსიკებით გაგვივაითეს. აუ. ო ეხა გამოაცხადებენ. მანქანა 46 ნომერი ეხა გამოაცხადებენ ნიკა. ბრავო! ოხ რა მანქანებს ვხედავ. გიორგი ქერდიკოშვილი 22 ნომრით. ოფიციალურად გასვლა გამოგვიცხადებია GDS Park Drift-ის მეორე. რიცხის მიუხედავად დაიწყო გახსნის ცერემონია მორჩა და ეხა მოემზადებიან მბოლელები და დაიწყებენ. ჰავა ყველა სტარტის ხაზთან. იცავს ტერიტორიას და ასე ვთქვათ არეგულირებს მოძრაობას და რაღაცა გავაზრეთ, ყველაფერს რომ ჩაიაროს ბიჭმა გვათხოვა გამაგრილებელი. ისე როგორც ჩვენ გვჩვევია ხოლმე. ამიტომ მადლობა ბიჭებს და გოგონებს ამისთვის და ჩვენი გვერდში დგომისთვის. აა პიზდეცია. ჩაუმწექი? ეხა მე მგონი ყველაფერი დამთავრდა გზად ხო? ბრიფინგი და დაიწყებენ რა. 16 19 მონაწილეა. მიემართება კვალიფიკაციაზე გავარდება სამი, დარჩება 16 ჩვეული მონაწილე, პოზიციისკენ ჩვენი მედროშე გოგონაც მზად არის, ასე რომ მე მგონი ის დროა გიორგი გადავინაცვლოთ ტრიბუნებს და დავტოვოთ ყველა ტერიტორია და დავალოდოთ პირველ როგორც Red Bull Car Park Drift-ი რა. ეგრე იქნება. დავიწყებთ მალე. როგორც მივხვდი, იყოფა ტოპ 16, ტოპ 8, ტოპ 4-ად, ანუ ტრასა იზრდება თანდათანობით რა, როგორც მივხვდი. მეორე ქულა. და ყველა დადის ტორმოზი გაზით, საერთოდ, ანუ წყვილთა რბოლა ხო არ, ანუ წყვილით ხო არაა დრიფტი რა, მარტო არის, როგორც წეღან ვთქვი, Red Bull Car Park დრიფტისავით და ყველა დადის ტორმოზით, საერთოდ ყველა. შემოიდახავს, რა თქმა უნდა, რესურსს. ხო და აი ნახეთ. ბუნებრივია შემდეგი ეტაპები ჯერ არის ეს, ესე წრიულები რაღაც გვიანებივით, მერე მე მგონი ეს დაემატება და მერე ის და კაროჩე ტრასა იშლება რა და ამიკო ბაზრობს რომ დამსვი დღეო. 90 ქულით. 90. შენ ხო იძახი დამსვიო. ნებისმიერ მანქანაზე დამსვიო. მართია ფოთიდან. ოპა, ოპა რა აგრე. ძალიან კარგი იყო იაგო, როგორც ყოველთვის, ბრავო! კარგი, ასე ვთქვათ, სავარჯიშო გამოსვლის შემდეგ ახლა ნიკა, უფრო კარგი. უნდა არა, მაგრად ძალიან ასწორებს. მაგრამ ნიკა უნდა მოიგოუეჭველი რა. აი, ტორმოზით რო დადიხარ მაინც. ეხა ცისფერი ზეტი რო გამოვა, განახებთ როგორია სიარული, აი გაზგაყრელი. მანამდე რამოდენიმე მონაწილეს გადავიღებ და ჩავსვამ კადრში რა. ყველა მაგრად დადის საღოლი. მარტო, ყველა მაგრად დადის. ამ ავტომანქანის ტექნიკურ მხარეზე მერე ვისაუბრებ, ჯერ დავაკვირდეთ. პირველი საკვალიფიკაციო გამოსვლა. როგორ ახლოს არის რა ხო დააკვირდეთ. რა უნდა ვთქვა ეხლა არც კი ვიცი. რაღაც მეტი მასტერკლასია მეგობრებო, ახლა რასაც ვლაპარაკობ. თვალყურთ, ბრავო! აი, ყურადღებით უნდა იყოს პირდაპირ საკვალიფიკაციო გამოსვლა ის საჭიროებს ახლა ჩვენი თანამოქალაქე. რა ეს რა თქმა უნდა. ანუ ემოთხი გამოდიოდა მალე იშიკობდი, მაგრამ ვერა. ხო, მაგრამ პერფორმანსი საკაიფო იყო, დაადუღა იმენა ვაგრიშკები რა. მაინც დიდი ხანი შესაძლებელი. პირველი საკვალიფიკაციო გამოსვლა ვაჯას მიერ შესრულებული ძალიან კარგად კარგია. ხო, ნუ ეს იყო აიღებს სტარტს თავის პირველ სავარჯიშო წარბზე. აი შეხედეთ უკვე რა დაწყება აქვს უკვე ის. კარგი იყო პირველი მოკლედ როგორც გავიგე, ეს მუსტანგი და ოქროსფერი E46 არიან ტოპები რა. და ასევე ჩვენი მეგობარი ნიკა, რომელიც გამოდის და დამოკიდებულია პილოტზე და მის აი ამ კარგად დადიან ეხლა ყველა მონაწილე ვინც ვნახე რა. თითქმის ყველა მონაწილე კარგად დადის. ეხლა ეს მუსტანგი ვნახოთ რას იდამს. რომელსაც 450 და მე ორი არის კვალიფიკაცია და ყველას არ ჩავსვამ. კარგი რომელიც იქნება იმ კადრებს ჩავსვამ რა. და წამოვიდა დავითი! ბრავო! აი ესე ყოჩაღ დათო! პირველი ზონა. ძალიან კარგია გადმოწყობა, ეფექტურია, ძალიან კარგია, აქამდე აი აქ ცოტა გარეკანა მე მგონი. ბრავო! ძალიან კარგი იყო. 92 ქულა აიღო, 92 ქულა ბრავო, მაგრამ პირველი ძალიან მაგარი იყო გიორგი, ობიექტურები ვიყოთ, ისეთი კარგი ვეღარ იყო, მაინც აი პაუზა მიმოქმედა, მაგრამ ალბათ თვითონაც დააჯერდა და ზეტეკასი როგორ კარგად შერულა. დახატა, დახატა. სტაბილურად. ბრავო! ცოტა შორიდან, მაგრამ ბრავო, რა კარგი იყო შორიდან და შესანიშნავი გადაწყვეტი. ძალიან კარგია, ბრავო გიო! ხო, მაგრამ აი ძალიან ლამაზი იყო. აუ, რა კარგ მანქანას ხედავ, ერთ-ერთი ფავორიტი, ასევე ჩვენი ღონის გამოუვა და მისი პირველი ჩართვა. აუ, რა კარგი 31 ქულა დაიწერა პირველ გამოსვლაზე, ამასობაში წამოვიდა. მოკლედ თქვენ თვითონვე ნახეთ. თუმცა ამასობაში გიორგი დარსალიასაც მივესალმოთ. კაროჩე 32 თვეს, სენაკელი გახლავთ ეს ფილონი, რომელიც ახლა 12 ხო, თავის არა, სავარჯიშო გამოსვლას გააკეთებს. 92 ქულა. რაღაცა გვიმთხოვ. და ბექა სიჭინავას მეორე კარგად შემოუარა ისევ. ისევ რა იდეალურია, აი ძალიან მშვიდად აუღელვებლად აკეთებს საქმეს, ისე რომ თითქოს აუ, რა კარგი იყო, ბრავო! ესა ცნობილი ბიჭი, ბექა. წაღო. ბრავო, ალბათ დაახლოებით იგივე ქულა იქნება. რუკრი სანია ესე იგი, სანამ ტოპ 16 დაიწყება, აქ პატარა ქუთაისური ახლა ისინი გადიან ქუთაისური სუფრა გაშალენ ბიჭებმა. ასე ვთქვათ, ზონებს, რომელიც ნიკა იქ ბრიფინგს გადის, ტოპ 16 იწყება და მოკლედ დაიწყო ტოპ 16, ჩვენ აგერ რა თქმა უნდა ბიჭობა ვემზადებით მორიგ ნიკას გამოსვლას და ასევე ბალეიშიკով ერთი ხობელი ბიჭია ბექა. E36. და მაგასაც ბალეიშიკობ და ვნახოთ რას იზამენ. დაემატა აი ეს ტრასა რა, აი ეს ტრასა დაემატა. ტოპ 16-ია ჯერ. მოკლედ როგორც მივხვდი, აი ესე რომ მოდიხარ, არ უნდა გააკეთო პერეკლატკა, ანუ იგივე კუთხით უნდა წახვიდე, ისევ იქ და აი ესე უნდა გაჩერდე რა. და ვერ შეასრულა დავალება. ეხლა სხვა გამოდის. საინტერესოა. როგორ აგრესიულ გახდეს და ყოველივე კაცი. აქაც შესანიშნავია. ბრავო ბატონებო. წამოვიდა. აი ეხა ნახეთ ტურბოდიზელის კვამლი. საბურავთან ერთად თან ძრავის კვამლი. ორი იმენა ორი ერთი. ნახე, ნახე. ტონუსი მართლა დიდი არ აღწევა. ძალიან კარგია. ჯერჯერობით კარგად ასრულებს დავალებას. ჩავდებით ფინიში. ატმოსფერულია, მომადი აილოსები. წამოვიდა ბექა. აა მეორე რაუნდი კობი. ეს ყველაფერი დაიწყო დისტანციით. აიხარ! წაღო! აი ესაც ხობის დავა სამეგრელოში თან. წაღოლ ბექა. წაღოლ. ჩემ ძმა კაც, ვიცი რომ შო, გამოვიდა ლომი. თორა. ჩემი ფავორიტია ეს ბიჭი. თორას ფავორიტია. ავიდა მეორე რა. საღუ, არა მაგრადი არა მეორე გაგვიზარდა. აი ეხლა გამოდის მუსტანგი. ვნახოთ რას იდამს მუსტანგი. ნახოთ რა, ერთადერთი პრობლემაა რა. ტრეკი უნდა გუზა უეჭველი, იმიტომ რომ ვარჯიში გვაქვს. მოდიხარ შეჯიბრზე და პირდაპირ ჯდები მანქანაზე, რომელსაც არ იცნობ. ესაა პრობლემა. ესე იგი, შევდივართ მე და ამიკო დახურულ პარკში ისევლე. ცოტა არის ჯერ, ცოტა ამიკო დამითვრა, ამიტომ ცოტა. აი, ეხა დახურულ პარკში უკვე ტოპ 8 ავტომობილები, ფავორიტი E46 და მუსტანგი და რამოდენიმე ბიჭები არიან კიდე და ჩემი ფავორიტი იასნად არის ნიკუჩა. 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 ნიკუჩა არის ფავორიტი. იასნა. ეხა მივალთ გამოვარჩევთ კომენტარს. წეგან კი იყო ტრიბუნებზე მისული, მაგრამ ეხა ჩვენ მივდივართ მასთან. ესე იგი მოვედით ეხა ავტომობილთან, რომელიც არის წესით ფავორიტი, იმედია შავი არ ვარ ეხა კამერაში. ნუ კაროჩე, ტრიბუნებზე ვიჯექით და ყველა კვამლი ჩვენთან მოდიოდა. მოვედით ნიკას ავტომობილთან, ესე იგი ეს არის გაზტურბო, 3-დან 2. კაროჩე მართლა რა არ ვიცი, რა ძრავია ნუ. რა ძრავ? VQ არის ჩვეულებრივი 3 და 5. ხო, 3 და 5 VQ არის, კაროჩე. რომელიც ტოპ 8-ში ვართ ამ წუთას და კიდე წინ მივიწევთ რა. უეჭველი პირველი მეორე ადგილის ბაზარი. ჩამენაცვლება ამიკო. აა, გადავცემ. გამარჯობა, გამარჯობა, გამარჯობა. მაგრამ რა უნდა ვთქვა მითხრა? სალონი. სალონი არა, აყენია ორი ბრაიდის კოვში. კატა საჭე, გიდრო, რავი, ცეპლენია კერამიკული და ძრავი ხოცზეა რა და დადის. ატმოსფერული ძრავიც კარგად დადის. არა, არ ვყიდი. კაროჩე, გვინდა ნიკასთვის სპონსორი. ეს ლოგი დაიდება. ანუ თან ყველაზე ბოდიში რო გაწყვეტიე, ყველაზე მაგარი, ანუ სპონსორისთვის ყველაზე მაგარი ის არის, რომ ახალგაზრდა 23 წლის ბიჭი, ანუ იმდენად დიდი პერსპექტივა აქვს, რომ აუცილებლად უნდა დაასპონსორო. გაიზრდება, გესმის? კაროჩე, ეს ვიდეო დაიდება სადღაც მეორე, მესამე დღეს უკვე შეჯიბრიდან. ასე რომ ბათუმის შეჯიბრი იქნება აგვისტოს ბოლოს. აგვისტოს ბოლომდე კიდე ჩემო ამიკო აღწერაში დავტოვებ ნომერს ნიკას, სადაც შეგიძლიათ შეეხმიანოთ სპონსორებმა, ეს იქნება ზეთი, საბურავები, ვულკანიზაცია გაქვთ, რა გაქვთ, ანუ ნებისმიერი შეეხმიანეთ ბიჭს, დაუდექით გვერდით რაღაცით თქვენ დაუდგებით. ხო, ასევე და გააფრენს, რო უნდა ისე. ხო. კაროჩე, შემოგიერთებით უკვე ტოპ 8-დან რა. აი რადიუსი აქვს იმისის, რომ ზუსტად შევიდეს. როგორ ახლოს მაგარი ქულა იქნება. მოკლედ ტოპ 8 დაიწყო, რამხელა ტრაექტორია ყოფილა ბიჭების, აგერ აღნიშნავენ. ძალიან. ძალიან ეს ბიჭიც ქუთაისელია სხვათა შორის. ჩვენი ძმა ნიკა ბილისეიშვილი. ხო. ცარკე ისხვერპლა, მაგრამ აგრძელებს. მეორე გამოსვლა მის. ო, როგორ კარგად დაასეირა ეს მონაკვეთი. მაგრად დადის, გან. მისი მანქანის კვალობაზე მაგრად დადის. აბა წავედი ბრძოლაში. წავიდა შორსეზონზე. ეხა ნახეთ იქ რას შემოვა, აი იქ. იწყება მნიშვნელოვანი მონაკვეთი და ის რაც დაემართა პირველ გამოსვლაზე ეს წესდება აღარ დაუჭა საინტერესო კორექცია გააკეთა და ამან გადააჩინა კიდეც. ბაღო. კაი კუთხი დაიღო. აქაც აგერ ბიჭები სიმონ, ამიკო, ჭები. ჩვენი ფავორიტი გამოდის. ტატუებიანი მოწონს და იმან რო დაუქნიოს დროშა უფრო უკეთესად ივლის. შევაცლე ვერ გინდა? ავიდა! აბანა! შემოფრინდება ის. აუ, მაგრად არ ყოფილი. აუ, კაროჩე რა. აი ბიჭო, სხვას ყოფნის ამას რა გადაცემა უგია. კაი, პირველი არა უშავს, მეორე კვალიფიკაცია ეხლა. მეორე გავლა უფრო სწორედ, მეორე გავლა ეხლა. პირველი არა უშავს, დაუტრიალ. აი რა ნიკუშა. დავსავარია დავაფინიშეთ. დავსავარია დავაფინიშეთ. ხო, დავსავარია დავაფინიშეთ. ცოტა იქ კორექცია ქონდა, გაუსწორდა მანქანა, მაგრამ იმედია ტოპ 4-ში გადავა რა. აი მეორე დედას. ბიჭო, ნუ აძლევს ა მეორეს. გავაფრთხილე. არ ყოფნის ბიჭო, ვეღარ. მეორეს ნუ აძლევს გასწვება. ყოფნის მეორეს მეორე ყოფნის, მაგრამ პირველს ვეღარ აძლევს. ექად იქაა, ძმაო, მე ნაცინო პირდაპირ უნდა ტენო. დასხენ, წავა, წავა. პარკში, გადავიდეთ ეხა პარკში. მეორე ის არის, ვერ დადის მანქანა. მანქანა წამაგებია, ხო რა. მე რა იცი, არ წაგიგია ჯერ. 73 გაქვს. მე რა ჩემი სადაა იქ? არჩე. ფიშკა თუ რაღაცა მედია, ბიჭებო, თქვენთან ბოდიში, მაგრამ იმედია ცოტა დაბალ ქულას აიღებთ, რომ შანსი მივცეთ კიდე ერთი რა. 73 ხო? აუ. აი, ნახოთ რა იქნება რა. აზრი არა არა, აზრი არა აქვს დამთავრდა. კაროჩე ნიკა. დინამოს ბიჭებთანაც მაგრად ჩავიჯვით. მომისმენ, არ დაიგრუზო ძმა. მთავარია უმეტესად ნისანის დედა ნისანი მანქანა არაა. არასდროს არ ვაღიარებდი უბრალოდ ჩემომტენეს ეს მანქანა. ყველა იმ მანქანის დედა რომელიც მეორეს ვერ ღებულობ. ტოპ 8-დან გამოვარდით, მეხუთე თუ მეექვსე ადგილი აიღო უკვე უმნიშვნელოა, იმიტომ რომ პირველი არ არის. მეხუთეა, მაინც მეხუთეაო იმშვიდებს თავს. მოკლედ, ბათუმის ეტაპში შევხვდებით ერთმანეთს, ძმაო, უკვე ღმერთით ახალი სპონსორებით, უკვე ახალი ძალებით და ახალი შემართებით ნიკას რა. წარმატებები უსურვოთ და ვიდეო დალაიქეთ, არხი გამოიწერეთ და ნიკას კონტაქტები, რა თქმა უნდა, აღწერაში იქნება და აგერ ამოვანათებთ ეს. რეალი ჯობია რა. პოლიცია. ჯობია. 10 ქულის დედა გავწურავთ და ვისრიალებთ ქალაქში. კაი, არხი გამოიწერეთ რა. ეგა. всё.